the next day. ვაგრძელებთ აწყობას. ესე იგი, შესაძლებელი გაგვიხდა პალცები, იმიტომ რომ აღმოჩნდა დეფექტური. დიდი დატვირთვისგან იყო რამოდენიმე ცალი გაღუნული, უმნიშვნელოდ იყო გაღუნული, თვალისთვის შეუმჩნეველი იყო, თუმცა ეს დეფექტი საკმარისი იყო იმისთვის, რომ ბიჭო კარგი გადაღება გვიწევს ექსტრემალურ პირობებში, მიკროფონი არ მაქვს, მეზობელი აკაკუნებს და საუბრობ მაქსიმალურად ხმამაღლა, მაგრამ კაკუნი ფარავს. მოკლედ, ეს დეფექტი საკმარისი იყო იმისთვის, რომ ხელი შეეშალა თავის ადგილას დადგომაში, ამიტომ სათადარიგო პალცები ავიღე, შევცვალე, დავაყენე უკვე. პორშინები და შატუნები უკვე დაწყვილებული არიან ყველა. როგორც ხედავთ, პალეცი უკვე გაყრილი არის, თავის ადგილას არის პორშინი და შატუნი. ზოგიერთ მოდელს, ქარხნულს, ეს პალეცი აქვს ჩაპრესილი შატუნში და ასე თავისუფლად არ ცურავს, ტრიალებს მარტო პორშინი პალეცთან. ჩვენ შემთხვევაში პალეცი ცურავს როგორც შატუნზე, ასევე პორშინში. ახლა დრო არის რომ გავუკეთოთ კალცოები. აი ეს ყველა კალცო უნდა წამოვაცოთ პორშინს და შემდგომ უკვე დავიწყოთ ბლოკზე მუშაობა. როგორც უკვე მოგახსენეთ, როდესაც ახალ ძრავს აწყობ, დაზაზორება ჭირდება ყველა კალცოს. ჩვენ შემთხვევაში ეს არ გვჭირდება, იმიტომ რომ უკვე მორგებული არის და უკვე ნამუშევარი არის ეს კონკრეტული კალცო ამ კონკრეტულ ბლოკზე. ამიტომაც პირდაპირ დავაყენებთ ამას პორშინზე და შემდგომ ჩავალაგებთ თავის ადგილას. მაშ ასე დავიწყოთ. ყველა პორშინს აქვს 3-3 კალცო. აქედან 3-3 რავი, ჯამში 5 არის, მაგრამ ითვლება როგორც 3. აქედან სუქედა არის ზეთისთვის და ზედა ორი არის კომპრესიული. დავიწყოთ. პირველ რიგში უნდა დავაყენოთ ეს ზამბარისებური კალცო. შემდგომ მის ქვევით და ზევით დგება ზეთის მომხსნელი კალცოები. ახლა უეჭველი ვიღაცა უყურებს ამ ვიდეოს და იძახის კალცო არა ჯიგარო ბეჭედი. ჩვენ კალცოები გვაქვს, ბეჭდები არ გვაქვს. შემდეგ მეორე კალცო უნდა დავაყენოთ კომპრესიული. ყველა კალცოს აქვს მხარე, ზედა და ქვედა. აუცილებლად იქნება რაღაც მიმანიშნებელი ნიშანი, ამ შემთხვევაში აგერ წარწერა გვაქვს ზევიდან, რომლის მიხედვითაც უნდა იყურებოდეს ზევით. და სულ პირველი კალცო. ამასაც აქვს მიმანიშნებელი წარწერა, რომლით უნდა იყურებოდეს ზევით. შო, ერთი მზად არის. ახლა მეორე. კალცოები ჩასმულია თავის ადგილას. ახლა დრო არის დავიწყოთ ბლოკის გასუფთავება, შემზადება იმისთვის, რომ ჩავალაგოთ ვკლადიშები, ჩავალოთ ღერძი, დავუჭიროთ თავის ადგილას. შემდგომ უკვე უნდა ჩალაგდეს პორშინები. თანმიმდევრობა ასეთი არის. პირველ რიგში დავიწყოთ ბლოკის გასუფთავებით. ეს კონკრეტული ძრავი იყო ქარხნულად 2-2 მოცულობის, მაგრამ ჩვენ ახლა ვაწყობთ სტროკერს, რომელიც იქნება 2 და 3 მოცულობის. გამოყენებული იქნება ქარხნული Mitsubishi-ის 2 და 4 ძრავიდან ამოღებული ღერძი და 150 მმ-იანი შატუნები და სტროკერის დაბალპროფილიანი პორშინები. რაც საბოლოო ჯამში მოცულობას გვაძლევს 2 და 3-ს.
ეს იმისთვის არის, რომ ქალაქში მანქანა სამართავად უფრო სასიამოვნო იყოს, წნევაზე უფრო მალე გავიდეს და უფრო ფართე ძალის დიაპაზონი გქონდეს. იმის და მიუხედავად, რომ ბლოკი არის გარეცხილი, კერხეითაც ქაფით და ასე შემდეგ, მაინც სჭირდება ამ ბლოკს გაწმენდა, ესეთ სუფთა სალფეტკით და შემდგომ უკვე აწყობა. რაც შეეხება უშუალოდ გილზებზეც ანალოგიურად უნდა გავწმინდოთ ზეთის და სალფეტკის საშუალებით, ეს უკვე ბოლო ეტაპი არის აწყობის წინ. არ აქვს მნიშვნელობა თქვენ გუშინ გარეცხებთ ძრავი, გუშინ წინ თუ 1 საათის უკან, აუცილებლად უნდა გამშრალდეს, გასუფთავდეს და ზეთით და სალფეტკით გაიწმინდოს ზედაპირი, რომ მოცილდეს ის პატარ-პატარა ნაწილაკები, რასაც წყალი ვერ აცილებს, რასაც ბენზინი ვერ აცილებს. ავიღოთ ზეთი, წავუსვათ ცილინდრს და შემდგომ სალფეტკით მივყვეთ. ახალი გარეცხილი არის, მაგრამ ხედავთ სად არის ზეთი და სად არის ჭუჭყი. მე მგონი კარგად ჩანს, ხო? ზუსტად აი ამ ჭუჭყზე არის საუბარი. თვალით ვერ შეამჩნევთ, წყალი არ მოაცილებს, ბენზინი არ მოაცილებს და აი ეს მტვერი შემდგომ მოხვდება თქვენს ძრავში და დააზიანებს ნელა-ნელა კლადიშებს თუ ზეთის ნასოსს. მაშასე ბლოკი გაწმენდილი არის, ახლა დრო არის რომ კლადიშები ჩავდოთ შიგნით, მაგრამ სანამ ჩავდებთ, იმის და მიუხედავად რომ კლადიშები არის ახალი, ყუთიდან ფაქტიურად ეხლა ამოვიღეთ და არის ხელუხლებელი, ესენიც კი უნდა გაიწმინდოს იქამდე სანამ ჩადებთ. იმის და მიუხედავად რომ არის ყუთიდან ახალი ამოღებული. აუცილებლად ჭირდება მას გაწმენდა, რადგანაც ხედავთ? ისიც კი ჭუჭყიანია. ასეთი წვრილმანები ძალიან ბევრმა არ იცის და გონია რომ ყუთიდან რომ ამოიღებს ახალ კლადიშს შეუძლია პირდაპირ ჩააქანოს ბლოკში, დააფაროს თავზე და წავიდა. არ არის ასე. ძალიან ბევრი ასეთი წვრილმანი არის კიდევ შემდგომ, რაც უნდა იცოდეს წესიერმა ძრავის სპეციალისტმა. ზუსტად ასეთი წვრილმანები არის, რაც განგვასხვავებს ჩვენ სხვებისგან. და იმიტომაც არის, რომ ჩვენი მანქანები უფრო ჩქარია, უფრო სტაბილურია, უფრო მძლავრია, ვიდრე სხვების. კარენოი კლადიშები უკვე გაწმენდილი არის. შეგვიძლია ბლოკი ამოვატრიალოთ და დავიწყოთ მათ ჩალაგება. როდესაც აწყობთ ახალ ძრავს, აუცილებელი არის შეამოწმოთ ზაზორი კლადიშებს და კალენვალს შორის. იმიტომ რომ შეიძლება ზოგიერთ შეიკაზე იყოს უფრო ვიწრო, ზოგიერთ შეიკაზე იყოს უფრო ფართე და საბოლოო ჯამში გამოვიდეს ისე, რომ ზოგან ზეთი არ მიეწოდეს წესიერ, ზოგან პირიქით ზეთის ნაკლებობა ჰქონდეს და ამას შეიძლება გამოიწვიოს ჩვეულებრივი სტუკი. მიიწებოს კლადიში, დაატრიალოს და ასე შემდეგ. ეს რომ ავირიდოთ თავიდან, აუცილებელი არის შემოწმდეს სათითაოდ ყველა შეიკა ღერძთან მიმართებაში, რა დიამეტრი არის და რა ზაზორი გამოგვდის კონკრეტულ ღერძზე და კონკრეტულ კლადიშზე. ამ კონკრეტული ძრავის შემთხვევაში ჩვენ ეს პროცესი უკვე გაკეთებული გვაქვს, ამიტომ არ დავიწყებ ახლა ხელახლა ზომვას,
მაგრამ გაითვალისწინეთ დამწყებმა ავტომოყვარულებმა, ვისაც გაქვთ სურვილი, რომ საკუთარი ძრავი ააწყოთ, აუცილებლად შეამოწმეთ ყველა შეიკაზე ზაზორი. როგორც კალენვალზე, კარენოის შეიკებზე, ასევე შატონის შეიკებზე ყველა ზაზორი უნდა გადამოწმდეს და დარწმუნდეთ, რომ იმ პარამეტრებში ჯდება, რაც სჭირდება კონკრეტულ ძრავს და კონკრეტულ დატვირთვას. არ არსებობს ეგეთი რაღაცა, რომ ერთი ზომის ზაზორი გამოდგება ყველა მოდიფიკაციას და ყველა სიმძლავრეზე. იმის და მიხედვით, თუ რა სიმძლავრე უნდა გამოიმუშაოს ძრავმა და რა აბაროძე უნდა იმუშაოს, მაგის მიხედვით უნდა შეირჩეს კონკრეტული ძრავისთვის კონკრეტული ზაზორი, როგორც კარენოის შეიკებზე, ასევე შატონებზე. ეს შეიკებიც იმის და მიუხედავად, რომ გარეცხილი არის, მაინც სჭირდება გაწმენდა, გასუფთავება და შემდგომ აწყობა. აბატონო. ამ ვკლადიშებს და ზოგადად ყველა ვკლადიშს აქვს ჩამკეტი, ეგრეთ წოდებული ზამოკი. აი ეგრე კბილანა აქვს პატარა, ჩანს კიდევაც. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს ვკლადიში თავის მეორე მხარესთან ერთად ერთი და იგივე მხარეს უნდა იყურებოდნენ. ანუ ეს ჩამკეტი ზამოკები ვკლადიშებზე უნდა იყურებოდეს ერთი და იგივე მხარეს, ოდესაც აეწყობა. ამათ მიმართულებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ანუ ასე უგუღმა აწყობა არ შეიძლება. ბევრს გონია, რომ ვკლადიში როგორც გინდა, ისე შეგიძლია ჩადო, მაგრამ ესე არ არის. ესეც მზად არის. ეს ღერძი არის დაპალიროკებული, დაბალანსებული და გამზადებული ასაწყობად. მაგრამ იმის და მიუხედავად, რომ რამოდენიმე საათის წინ გარეცხილი იყო და შევინახე შეფუთული, მაგის მიუხედავად, მაინც უნდა გადავასუფთავო ტილოთი და ყველა შეიკა გავწმინდო, რომ დარწმუნებული ვიყო, რომ არავითარი მტვერის ნაწილაკი არ შეყვება ძრავს და არ დამიზიანებს ვკლადიშებს. ამიტომ ჯერ მივყვები სალფეტკით, შემდეგ ტილოთი. სალფეტკით გავწმინდე, ახლა ტილოთი უნდა გავწმინდო. მე პირადად ამ საქმისთვის ვირჩევ თეთრი ფერის ბამბის მაიკას. თეთრი, იმიტომ რომ უფრო მარტივი არის ნებისმიერი ნაწილაკის დანახვა და იმის გაგება დეტალის სუფთა არის თუ არა. და მერე კიდე ბამბის, იმიტომ რომ აი ბუნტყლებს არტოვებს დეტალზე და რო ასუფთავებს, სუფთა გრჩება დეტალი. ძალიან მნიშვნელოვანი არის, როდესაც გარეცხავთ ღერძს, აი ამ ნახრეტებში ჰაერით დაბერვა და გასუფთავება, იმიტომ რომ შეიძლება აი ამ ხვრელებში დარჩეს ჭუჭყი და შემდგომ ბრუნვას, როდესაც დაიწყებს ღერძი, გამოიტანოს ის ჭუჭყი და ისევე დაგიზიანოთ ვკლადიშები. ღერძი გაწმენდილია, მზად არის. ახლა ვიღოთ ზეთი. წავუსვათ ვკლადიშებს. ნუ შეგაშინდებათ იმისი, რომ ზეთი ბევრი მოგივიდეთ ან რაღაც. ჯობია ბევრი მოგივიდეთ, ვიდრე ცოტა. მაშასე ღერძი ჩადებულია. ახლა ნახევარმთვარეების ჯერი დადგა. ეს ნახევარმთვარეები იჭერს ღერძს, რომ ღერძმა არ იაროს წინ და უკან. ესენი დგება შუა ნაწილში, ბლოკის შუა ნაწილში და ებჯინება ღერძს წინიდან და უკნიდან. ესენიც უნდა გაიწმინდოს, დაიზეთოს და ჩაჯდეს. ამ ნახევარმთვარეებსაც აქვს წინა და უკანა მხარე. ეს არის სამუშაო ზედაპირი, ეს არის სამუშაო ზედაპირი, ხოლო ეს სწორი არის უკანა ზედაპირი. ამით ეყრდნობა ბლოკს, ამით ეყრდნობა ღერძს.
სანამ ჩავდებთ, აუცილებლად უნდა დაისმასკოს, კარგად დაიზეთოს, წინიდანაც და უკნიდანაც, რომ ჩაცურდეს დაუზიანებლად. ბლოკის გვერდებიც უნდა დავზეთოთ. და ეს უნდა იყურებოდეს სამუშაო ზედაპირისკენ. ანუ მოვაბჯინოთ და ჩავაცუროთ. შემდგომ ღერძი უნდა მივწყვეტ მაქსიმალურად უკან. და მეორე ნახევარმთვარე დავზეთოთ. და ჩავაცუროთ. ასე ღერძის სვლა წინ და უკან შეჩერებული არის და შეგვიძლია უკვე ზედა ნაწილი დავაფაროთ, რომ დავაფიქსიროთ ღერძი. ამისათვის საჭირო არის, რომ დავზეთოთ ზედა ნაწილი პლატიშების. სანამ ამ შეიკებს დავაყენებთ, ჯერ ჩავახრახნოთ შპილკები. ყველა შპილკა ჩავახრახნოთ და შემდგომ უფრო მარტივად წამოვაცმევთ თავის ადგილას შეიკებს. როგორც უკვე გითხარით, ეს არის ARBS ფირმის შპილკები. ARBS შპილკებს სჭირდება თავისი საფოხის საშუალება, თავისი პასტა არის, რომელიც უნდა წაესვას რეზბაზე, შაიბაზე და ისე უნდა აეწყოს. ამიტომ გავხსნათ ეს პასტა. აი ესეთი შავი წასასმელი სითხე არის. ზოგს სხვა მეთოდი აქვს წასმის, ზოგი ფუნჯით უსვავს ამას, ზოგი ხელთათმანით, ზოგი, რა ვიცი, ზოგი პირდაპირ პასტას იმაშვება, აწობს შიგნით. მე ამ გზით ვუსვავ და ვაყენებ თავის ადგილას. აუცილებლად უნდა დაიზეთოს შეიკები, სანამ დავაფარებთ მეორე ნაწილს. იმის გამო, რომ ეს შეიკები ძალიან მჭიდროდ ჩდება ბლოკში, საჭიროა პატარა დახმარება ჩაქუჩით. ჩასვალთ ჩაქუჩით ამ შეიკებს, შემდგომ კი უკვე ვიწყებთ ბოლტების დაჭერას. უმნიშვნელო ძალით ჭირდება დაკაკუნება და არ არის საჭირო რაღაც დიდი ძალის ხმევა იმისთვის, რომ ჩაჯდეს ეს შეიკები თავის ადგილას. არა, უბრალოდ დაკაკუნებით თავის ადგილამდე მიდის, შემდეგ უკვე უჭერთ. როდესაც საუბარი არის ძრავის აწყობაზე, ყველა მნიშვნელოვანი ბოლტი უნდა დაეჭიროს სპეციალური დინამომეტრიული ხელსაწყოთით, დინამომეტრიული ключით. ეს არის დინამომეტრიული ключი, რომელიც აუცილებელი არის, როდესაც აწყობ ძრავს და მით უმეტეს, როდესაც უჭერ კალენვალს, შატუნებს ან გალოუკას. და რატომ? ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე პროფილაქტიკაში მატორისტი, რომელმაც არც იცის ასეთი ключის შესახებ და ამის არსებობის შესახებ საერთოდ არაფერი, რომ ეკითხები, აქვს თუ არა დინამომეტრიული ключი, გეუბნება, აგერ მაქვს დინამომეტრიული ключი და მეტი არაფერი არ მჭირდება. მე ვიცი ზომა. სამწუხარო რეალობა ის არის, რომ ზომა შეიძლება იცოდეს პიროვნებად, მაგრამ ვერასდროს ვერ განსაზღვრავს მოჭერისას, დეფორმაციას განიცდის თუ არა დეტალი. როდესაც უჭერთ კალენვალის შეიკებს, თუ ზედმეტი მოგვივიდა წონა, განიცდის დეფორმაციას, მჭიდროდება ზაზორი, რაც იწვევს ზეთის ნაკლებობას, შემდგომ კი გადახურებას და გლადიშის დატრიალებას. ასეთი პრობლემები რო ავირიდოთ თავიდან, აუცილებლად უნდა წავიკითხოთ წიგნი, სადაც არის დაწერილი თუ რა წონაზე უნდა დაეჭიროს ესა თუ ის დეტალი. და შემდგომ ვიხმაროთ დინამომეტრიული ინსტრუმენტი
და ისე დავუჭიროთ ბოლტებს. ბოლტები ეჭირება თანმიმდევრულად. იწყება შუიდან და ნელა-ნელა გადიხარ გარეთ. როდესაც საკმარის წონაზე ეჭირება, ინსტრუმენტი კაცუნით გვატყობინებს ამის შესახებ, რომ უკვე საკმარისად არის მოჭერილი და გადავდივართ შემდეგ ბოლტზე. როგორც უკვე ნახეთ, შიგნიდან გარეთ, თანმიმდევრულად დავუჭირე ყველა შეიკას. ასე ხდება. პირველი მისვლა უჭერ 9 წონით, ამ კონკრეტულ შემთხვევაში უჭერთ 3 კილოთი და 3 კილოს შემდეგ ვამოწმებთ ღერძი რამდენად თავისუფლად ტრიალებს. როგორც ხედავთ, თითებით ვატრიალებ ღერძს, რაც სწორია და კარგია. შემდგომ ვაყენებ დინამომეტრს უკვე შემდეგ ბიჯზე. ამ კონკრეტულ შემთხვევაში 7 კილოზე. ღერძი დაჭერილი არის 7 კილოზე. ახლა ისევე შევამოწმოთ როგორ ტრიალებს. როგორც ხედავთ, ხელით ისევე თავისუფლად ტრიალებს ღერძი. ახლა კი საკონტროლო გადაჭერა უკვე 8 კილოზე. კილოზეს დავუჭირეთ და ახლა ისევ ვამოწმოთ. ღერძი ტრიალებს თავისუფლად, რაც იმის მანიშნებელია, რომ არავითარ დეფორმაციას არ აქვს ადგილი, ყველაფერი სწორად არის და უკვე შეიძლება ამოტრიალება და შატუნების პორშინებთან ერთად ჩალაგება. გადავედით შატუნის შეიკებზე და შატუნის პადიშებზე. როგორც ხედავთ, ამათაც ვასუფთავებ. იმის და მიუხედავად, რომ ახალია და ახლა ამოვიღეთ პაკეტიდან, მაინც გასუფთავება ჭირდება. როგორც კარენოის შეიკებს, ასევე შატუნის შეიკებსაც აუცილებლად ჭირდება გადამოწმება, ზაზორის შემოწმება, გაზომვა. როდესაც მანქანას თხოვ 600 ცხენის ძალას და 700 და 800 ცხენის ძალას საბურავზე, ძალიან კრიტიკული არის ის მეასედი ზაზორის განსხვავებაც კი და ძალიან მნიშვნელოვანი არის ასეთი ფაქტორები. ძალიან საპასუხისმგებლო საკითხი არის ზოგადად მძლავრი მანქანის აწყობა და ამ მძლავრი მანქანისთვის ძრავის მომზადება სათანადოდ. ეხლა ამას გავწმინდავ და დავიწყოთ შატუნების დაშლა. ამისათვის სჭირდება პატარა ჩაქუჩი. ამ შატუნსაც აქვს ჩამკეტები, აგერ არის ერთი, აგერ არის მეორე. აუცილებლად ერთი და იგივე მხარეს უნდა იყურებოდეს ორივე და არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს აი ესე. იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში კლავიშს დაატრიალებს და გაიჭედება. გაწმენდა აუცილებელია. სუფთა რო იყოს ზედაპირი. ჩავსვათ კლავიში თავის ადგილას. ავიღოთ ზეთი. დავსმასკოთ პალეცის და შატუნის ადგილი. წავუსვათ კლავიშსაც ზეთი და თვითონ პორშინის იუბკას. ეს მზად არის. სანამ ჩავსვათ პორშინის ბლოკში, აუცილებელი არის, რომ კალცოების მიმართულება გავასწოროთ და დავრწმუნდეთ, რომ ყველა კალცო იყურება სხვადასხვა მხარეს და არავითარ შემთხვევაში ერთ მხარეზე. იმიტომ რომ რო გასწორდეს კალცოები ერთი მეორეს მიმართულებით და ერთი მეორეს პარალელურად რო დადგეს, შეიძლება კომპრესიის ვარდნა გამოიწვიოს ამან, ზეთის ჭამა და ასე შემდეგ.
ამიტომ აუცილებელი არის, რომ ყველა კალცო დავაყენოთ სხვადასხვა მხარეს. და შემდეგ ასეთი ხელსაწყოთი შევკუმშოთ. დავზეთოთ ცილინდრის კედელი. ზეთი არ უნდა დაგვენანოს. Так, ვიღებთ პორშინს. სვავთ ცილინდრში. სვავთ ცილინდრში. და ძალიან ნელი ტემპით კაკუნით ჩაყავს შიგნით. პორშინი ჩავიდა. ეხლა ბლოკი უნდა ამოვატრიალოთ. აი ასე. როგორც ხედავთ, შატუნი მოვიდა კალენვალამდე. აქედანაც უნდა დავზეთოთ. და შატუნის მეორე ნაწილი დავაფაროთ. აუცილებლად მივაქციოთ ყურადღება იმას, რომ ეს ჩამკეტისკენ უნდა იყურებოდეს. ამ შატუნებსაც აქვს ARP ფირმის ბოლტები და ეს ბოლტები არის სპეციალური პასტით უკვე დასმასკული და დროა რომ დაუჭიროთ. ხელით მივიყვანეთ. ახლა უნდა ავიღოთ დინამომეტრი. ისო ჩვენ დინამომეტრიული ключი. დავაყენოთ მინიმალურ 2 კილოზე. დავახრახნოთ ბოლტები 2 კილოთი და შემდგომ დავიწყოთ უკვე დაჭერა. ბოლტები აუცილებლად თანმიმდევრულად უნდა მიიყვანოთ თავის ადგილამდე და შემდგომ უკვე უნდა დაიწყოთ დაჭერა. ეხა ჩამოფრინდება გაგარინი და დავიწყოთ დაჭერა 3 კილოთი. და შემდეგ 7 კილო. პირველი ცილინდრი მზად არის. დავატრიალოთ, ნახოთ რომ არ ედებოდეს არაფერს. დავrżუნეთ რომ ყველაფერი იგზე არის. ამოვატრიალოთ ბლოკი და გადავიდეთ მეოთხე ცილინდრზე. რატომ პირველის მერე მეოთხე და არა მეორე, მესამე, მეოთხე? იმიტომ რომ პირველი და მეოთხე ცილინდრი ერთდროულად დადიან, მეორე და მესამე ცილინდრი ერთდროულად დადიან. ღერძეთ შესაბამისად, როდესაც პირველი ცილინდრი დაბლა არის ჩაწეული, მეოთხეც დაბლა არის ჩასული და ჩასასმელად უფრო მარტივი არის პირველი და მეოთხე ერთად, მეორე და მესამე ერთად. აშასე ბოლო-ბოლოს დაეჭირა. პორშინები თავის ადგილას არის შატუნებთან ერთად. დაჭერილი არის ყველა ბოლტი აბსოლუტურად. ძრავი თავისუფლად ტრიალებს. ალბათ ბევრი მცოდნეც უყურებს ამ ვიდეოს და გაუჩნდებოდა კითხვა, თუ რატო არ ვახსენე საერთოდ არაფერი შატუნის და პორშინის წონასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ სანამ ვიდეოს გადაღებას დავიწყებდით, ყველა აზონვითი სამუშაო ჩატარდა მანამდე. ზაზორები იყო ეს თუ წონა, ყველა შატუნი აიწონა, ყველა პორშინი აიწონა. ჩვენ ხმარობთ საკმაოდ ძვირადღირებულ შატუნებს და პორშინებს, რომელიც ქარხნიდანვე გამოდის პლუს-მინუს 9 გრამიანი სხვაობით, მაგრამ ამის და მიუხედავად ჩვენ მაინც ავწონეთ სათითაოდ ყველა შატუნი, ყველა პორშინი და რეალურად ესე იყო 9 გრამიანი სხვაობა იყო ერთმანეთთან მიმართებაში ყველაზე დიდი და დავაჯგუფეთ წონის მიხედვით პორშინებიც და შატუნებიც და ისე ავაწყეთ და დავაბალანსეთ ყველაფერი.
ღერძიც დაბალანსებულია და მბრუნავი მასაც დაბალანსებულია წონის მიხედვით ერთი მეორესთან მიმართებაში. ეს იმისთვის არის საჭირო, რომ მაქსიმალურად იდეალურად იმუშაოს ძრავმა მაღალ ბრუნზე. აი წარმოიდგინეთ, როდესაც აწყობთ ახალ დისკ პაგრეშკას, საბურავს როდესაც აწყობთ დისკს, მას ხომ ჭირდება ბალანსი. ბალანსის გარეშე აქვს ვიბრაცია, ხო? და ეს ვიბრაცია იგრძნობა როგორც სალონში, ასევე საჭეზე. იგივე ხდება აქაც. როდესაც არ არის დაბალანსებული წონა და როდესაც არ არის დაბალანსებული ღერძი, იწყება ვიბრაცია, რაც უფრო მეტი არის ბრუნი, მით უფრო მეტი არის ვიბრაციაც. ეს ვიბრაცია ძრავიდან შეიძლება თქვენ ვერ იგრძნით, მაგრამ საკმაოდ საზიანო იქნება კონკრეტულად კალენვალისთვის, პორშინებისთვის, შატუნებისთვის და ბლოკისთვის. და საბოლოო ჯამში შეიძლება მწყობრიდან გამოვიდეს ძრავი. აი ასე გამოიყურება პორშინები ბლოკში. გადავიდეთ ზეთის ნასოსზე. ზეთის ნასოსი არის ის აგრეგატი, რომელიც აკეთებს ზეთის ცირკულაციას მთელ ძრავში. აწვდის ზეთს პორშინებს, შატუნებს, ღერძს, გალოუკას, რასპრედვალებს და ასე შემდეგ. მისი გამართულობა ძალიან კრიტიკული არის ძრავისთვის. თუ ოდნავ რაღაცა პატარა დეფექტი ექნება, აუცილებლად გამოიწვევს პრობლემას დროთა განმავლობაში, მაგალითად ზეთის ნაკლებობას, ფლადიშის დატრიალებას, ტალკაწელების შეუსებლობას და ტალკაწელების კაკუნს. ეს პრობლემები რომ მოვიცილოთ თავიდან, პირველ რიგში სანამ ძრავს ავაწყობთ, უნდა შევამოწმოთ ზეთის ნასოსი, რასაც ახლა ჩვენ გავაკეთებთ. იმის და მიუხედავად, რომ ეს ნასოსი პრაქტიკულად ახალია, მაინც უნდა დავშალოთ, შევამოწმოთ შიგნით რა ხდება, არის ჭუჭყი, არ არის ჭუჭყი, არის დახაზული, არ არის დახაზული, თუ ყველაფერი იგზეა, ავაწყოთ და დავაყენოთ ძრავზე. ჩემი ერთად იწერება თუ წავწავ. აუ დატრიალდა შიგნით. წერდა მე. ამასაც და იმასაც. ხო, ზეთის ნასოსის ნახვა არ გამოვა. ხო და ვაუ. არა მინდოდა ნახო. როდესაც საქმე ისე არ მიდის, როგორც დავგეგმეთ, ხანდახან გვიწევს ხოლმე ასეთი პორნოგრაფიული გზების გამოყენება. როგორც ხედავთ, აგერ საკლუჩე გაფუჭდა. და უნდა მივმართო ცოტა აგრესიულ მეთოდებს. ხერხის ჯობია ღონესო, თუ კაი გალესილია. აჰა. ეს შურუპი ხა აღარ გამოდგება. აი, ეხლა დანარჩენები დავშალოთ. ხო, ნამდვილად კარგი ვქენით, რომ დავშალეთ. იმიტომ რომ იმის და მიუხედავად, რომ ეს ბენზინით, წყლით, ქაფით და ასე შემდეგ გარეცხილი იყო, როგორც ხედავთ, ჭუჭყი მაინც დარჩა შიგნით. იმის და მიუხედავად, რომ გარშემო ახალივით არის ნასოსი. აი ზუსტად ეს ჭუჭყი გამოიწვევდა შემდგომ პრობლემებს, გაგუფუჭებდა ძრავს. ეს ნასოსი არ არის ქარხნული კბილანებით, ეს არის მოდიფიცირებული კბილანებით. ვინც იცის ეს ძრავი, მიხვდებით, რომ ბალანსირის ღერძი საერთოდ არ აქვს და გაუქმებული არის. ზუსტად ასეთი ძალიან ბევრი ნიუანსი არის ძრავის აწყობის დროს, რაც არც ერთ წიგნში არ წერია და არც ერთ პოსტში არ წერია და Google-შიც ვერ იპოვია ასეთ ნიუანსებს, რაც გამოცდილებიდან მოდის და იშვიათად რომ ვიღაცამ აგიხსნას და დაგელაპარაკოს და აი დეტალურად მიყვეს. მე ვცდილობ ამ ვიდეოში მაქსიმალურად დეტალურად გაჩვენოთ, თუ როგორ ვაწყობ მე პირადად ჩემ ძრავებს, თუ ჩემი მეგობრების თუ ჩემი მომხმარებლებისთვის
და აგიხსნათ ის ნიუანსები, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის თქვენი ძრავის სიცოცხლისთვის. ახლა აუცილებლად უნდა დავზეთოთ ის ზედაპირები, სადაც ეს ღერძი ტრიალებს, სადაც კბილანები ტრიალებს და შემდგომ უკან ავაწყოთ. ყველაფერი გარეცხილია და გამზადებულია. ზეთის ნასოსი ზუსტად აი ამ ორი კბილანის მეშვეობით აწვდის ზეთს თქვენს ძრავს. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამ მიცუბიშის ძრავს. აუცილებლად უნდა დაიზეთოს ეს კბილანები სანამ ააწყობთ. იმიტომ რომ ძრავს, როდესაც ქოქავთ მშრალზე, ანუ ახალ ძრავს, როდესაც ქოქავთ, ეს კბილანები არის მშრალი და შეიძლება პრობლემები გამოიწვიოს ზუსტად ამ სიმშრალემ. შეიძლება ვერ დაატრიალოს და ვერ დააკაჩაოს ზეთი და შესაბამისად შეპოხვა ვერ მოხდება თქვენი ძრავის საკმაოდ დიდ ხანს, რაც ასევე პრობლემებს გამოიწვევს. ბოლტებს ისევ მოუჭერთ. ძალიან მნიშვნელოვანია თუ ასეთი პისტოლეტით აპირებთ ზეთის ნასოსის აწყობას, რომ ზედმეტი არ მოგივიდეთ ამით მოჭეროთ, თორე ბოლტებს მოწყვიტავთ, რეზბებს გააფუჭებთ და დარჩება გაფუჭებული ნასოსი და გექნებათ ახალი საყიდელი. შეგიძლიათ პისტოლეტით ბოლტები მიიყვანოთ და შემდეგ უკვე ხელით გადაუჭიროთ, რომ არ მოხდეს რაღაცა დაზიანება. Всё. ზეთის ნასოსი მზად არის. შეგვიძლია უკვე გადავდოთ გვერდზე, მოვამზადოთ ბლოკი იმისთვის, რომ ნასოსი დადგეს ზედ. ამისათვის გვჭირდება პრაკლატკა ზეთის ნასოსის და თავად ძრავი. ზეთის ნასოსი დგება ამ ძრავზე წინა მხრიდან. ზოგიერთ ძრავს ნასოსი უყენია შიგნით, ზოგიერთს უყენია ქვევით, ზოგიერთს უყენია გვერდით, ზოგიერთს კიდევ წინიდან ხუფის სახით ეფარება. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ხუფივით ეფარება ზეთის ნასოსი ძრავს და ისე მუშაობს იგი. ეს არის ჩვენი ზეთის ნასოსის პრაკლატკა, მიცუბიშის ორიგინალი, რომელიც არის როგორც ქართულ რეალობაში იძახენ ქაღალდის პრაკლატკა. ძალიან ხშირად ხედავთ ხოლმე, რომ მექანიკოსები იყენებენ გერმეტიკს პრაკლატკის დასაყენებლად. ერთის მხრივ კარგია, მეორეს მხრივ ცუდია. კარგია იმიტომ, რომ მექანიკოსები, როდესაც უსვამენ პრაკლატკაზე გერმეტიკს, ეს იმის გარანტია არის, რომ ზეთი არ გაეპარება, უეჭველი დაიჭერს და ასე შემდეგ. ამერიკელები მაგალითად ძალიან ხშირად საერთოდ არაფერს არ ხმარობენ და პირდაპირ დებენ ხოლმე პრაკლატკას და მერე ალალბედზე არის ან გასდის ან არ გასდის. ზოგიერთ შემთხვევაში ხმარობენ სპილენძის სპრეის, ზოგიერთი ხმარობს ლაქს, ზოგიერთი ხმარობს სამებავს და ასე შემდეგ. მე ჩემი მეთოდი მაქვს და ახლა ვენახავთ მას. ეს არის ტაოტი. ვიღაცამ შეიძლება იფიქროს, აი, ტაოტს უსვავს და უეჭველი გაუშვებს ეს პრაკლატკა. არა, ეგრე არ არის და აგიხსნით რატომ. როდესაც ეს ტაოტი გაცხელდება ძრავზე, დატოვებს პრაკლატკას მიკრულს ბლოკის ზედაპირზე და ნასოსის ზედაპირზე და არ მისცემს საშუალებას, რომ გააპაროს რაიმე საერთოდ, ზეთი იქნება ეს თუ რაღაცა სხვა სითხე. ტაოტი არბილებს ამ ქაღალდის მატერიას თვითონ, ხოლო პრაკლატკა კი საიმედოდ მიწევებული რჩება ბლოკზე და არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ რაიმემ გააპაროს. ძალიან კარგი მეთოდი არის და მე პირადად ამ მეთოდით ვაკეთებ ყოველთვის ჩემ ძრავებს, როდესაც ხმარობ ქაღალდის პრაკლატკის მასალას. თუ ქაღალდის მასალისგან პრაკლატკას. მაშინ ასე ორივე მხრიდან დავამუშავეთ ეს ზედაპირი. იმის და მიუხედავად, რომ პრაკლატკაზე წასმული გვაქვს ტაოტი, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ბლოკის ზედაპირი და უნდა გავასუფთავოთ იგი რასტვარი წელით ან აცეტონით, რომ არავითარ ცხიმი არ გქონდეს ზედაპირზე. მით უმეტეს ზეთი. იმიტომ რომ ზეთიანი ზედაპირი თუ დაგვრჩა სადმე, უეჭველი იმ ადგილიდან გაუვა.
ამიტომაც თავიდან რო ავირიდოთ დასველებული ძრავი და ზეთის გაპარება და ასე შემდეგ, უეჭველი ზედაპირი უნდა დავამუშავოთ რასტვარიძებით, ანუ საღებავის გამხსნელით. ეს საღებავის გამხსნელი უეჭველი უცხიმო უნდა იყოს. ზედაპირი სუფთა გვაქვს, პრაგმატიკას ვაყენებთ. აუცილებლად დაათვალიერეთ და დარწმუნდით, რომ ყველა ნახრეტი ემთხვევა. ნასოსის ზედაპირით შევამოწმოთ, გინახავთ ალბათ დასველებული კარტერით, მაგალითად ძრავი, ზეთის ნასოსის ირგვლივ რო ზეთი გაზდის და მანქანას ქვეშთან რო შეხედავ, საერთოდ საოცრება რო ხდება, დაზეთილი როა კაპიტალურად, რომ არ დაიჟანგოს არასდროს. აი დაახლოებით ეგეთი სურათი იქნება, თუ ამ ზედაპირზე რაიმე ზეთი დაგვრჩა და არ გავასუფთავეთ. კალენვალის წინასალნიკით, რადგანაც ახლა გაირეცხა და გასუფთავდა და მშრალი არის, აუცილებლად უნდა იქნას შეპოხილი ცოტა ოდენო ტაოტით. ესეც ესე. ახლა დავუყენოთ ბოლტები. ბინძური ბოლტები შეიძლება გარეცხო ფუნჯით და ბენზინით. მაგალითად ასე. აიღო და ეს ჩოთკით რეცხო სათითაოდ ყველა ბოლტი, სანამ არ გახდება სუფთა. მაგრამ მე მაქვს ცოტა უფრო მარტივი გზა. იღებ ბოთლს, გააჩნია რამდენი ბოლტი გაქვს და რა ზომის, ჩაყრი ბოთლში ბოლტებს, ჩაასხავ ბენზინს და შემდეგ აუბრევ. ან ანძრევ არა. ანჯღრევ. ან დაანძრევ. Короче, ესე გააკეთეთ. შემდეგ გადმოვასხავ ამ ბენზინს ბოთლიდან. და გრჩება სუფთა ბოლტები. აღარ არის საჭირო ფუნჯით სათითაოდ რეცხვა და მარტივად შეგიძლია გაასუფთავო შენი ბოლტები და ისე აწყო ძრავი. ეხლა დროა წყლის პომპა დავაყენოთ. ეს არის წყლის პომპა, რომელიც დგება ბლოკის ზედაპირზე და ძრავის ბრუნის საშუალებით ამ ფრთებით ატრიალებს წყალს, ახდენს წყლის ცირკულაციას ძრავში და გალავკაში. ზუსტად ეს დეტალი არის ის, რაც ატრიალებს წყალს ძრავში, რაც ატრიალებს წყალს ფეჩში და ამის მეშვეობით ხდება ცხელი წყლის და ცივი წყლის გადანაწილება ძრავში. ამის დასაყენებლად ჩვენ გვჭირდება გერმეტიკი. ამ ძრავზე წყლის პომპა მაგრდება გერმეტიკით და წაუსვათ ახლა მას დავაყენებთ ბლოკზე. ვინც არ იცით, გერმეტიკი არის სპეციალური, რა ვიცი, ნივთიერება თუ პასტა, რავი, რაც კიდე დაარქვი, რომელიც არის აი ესეთი შედარებით რბილი მასა, რომელიც დროთა განმავლობაში შრება და იქცევა რეზინად. ზუსტად ეს გერმეტიკი არის, რომ ღუპავს ხოლმე ახალბედა ავტომოყვარულებს, როდესაც აწყობენ ძრავს, ხმარობენ ძალიან დიდი რაოდენობით გერმეტიკს ძრავში. და შემდეგ ეს ზეთის ნასოსში ეჭედებათ ხოლმე ძრავი, კლადიში უტრიალდებათ და ასე შემდეგ. ამიტომ ზედმეტი გერმეტიკის გამოყენება ნამდვილად არ არის რეკომენდირებული თუნდაც წყლის პომპაზე. იმიტომ რომ ზედმეტი რაც არის, შევა შიგნით და იტრიალებს მერე ძრავში და შეიძლება სადღაც გაიჭედოს ან რადიატორში ან სადღაც კიდევ. რაც საბოლოო ჯამში საკმაოდ ისეთ პრობლემატური ამბავი ხდება. აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ როდესაც რაიმე დეტალს აყენებთ მანქანაზე, სადაც ხმარობთ გერმეტიკს, აუცილებლად ზედაპირი უნდა იყოს დამუშავებული რასტვარი წელით. რატო რასტვარი წელით და არა ბენზინით? ძალიან ხშირად ხედავ ხოლმე, რომ ბენზინით ასუფთავებენ ხოლმე დეტალებს,
მერე გერმეტიკს უსვამენ და აწყობენ და 1-2 დღის მერე იწყებს წყლის გაშვებას, ზეთის გაშვებას და ასე შემდეგ. რატო? იმიტომ რომ ბენზინი შეიცავს ცოტაოდენ ზეთს და არ შრება ზედაპირი ისე როგორც შრება რასტვარი წელის შემთხვევაში. რასტვარი წელი არის ქართულად საღებავის გამხსნელი. მოკლედ გამხსნელს როდესაც ხმარობთ, ზედაპირი რჩება აბსოლუტურად სუფთა ყოველგვარი ცხიმის გარეშე. ხოლო გერმეტიკი ისეთი უბედური რაღაცაა, რომ ცხიმზე არ ჩერდება. ვინც არ უნდა მოგატყუოთ და რაც არ უნდა გითხრათ, რომ ცხიმზე ჩერდება ჩემი ბრენდის გერმეტიკი, არის ზღაპარი. არ მუშაობს ეგეთი რაღაცა. მოკლედ დავაყენოთ ეს თავის ადგილას ჯიგარი. თუ დააკვირდები, გვერდიდან დაყენების დროს მე ჯერ ბოლტებს ვარგებ ისე, რომ პომპის ზედაპირი ბლოკს ჯერ არ შეხებია და რატო? რომ მოხდეს თანაბრად შეხება, ჯერ მოვარგებ ბოლტებს და შემდგომ მივაყენებ ერთიანად პომპას, რომ გერმეტიკი თანაბრად ერთიანად დაედოს ბლოკზე და არა დავადო და მე აქეთ იქით ვაცურაო. ძალიან ბევრი უშვებს ესეთ შეცდომას და შემდგომ იწყება ხოლმე წყალი გაზდის, ზეთს აპარებს და ასე შემდეგ. ხო და ასეთი პრობლემები რო ავირიდო თავიდან, ამიტომ თავიდანვე საქმე უნდა გავაკეთოთ სწორად. ძალიან მარტივია. მარტივი მაშინაა, როცა იცი. მეც არ ვიცოდი და ძალიან მრავალი წლის წინ ვისწავლე საკუთარ შეცდომებს და საკუთარი წარე გამოცდილებით. რახან ხმარობ პისტოლეტს? არ იფიქროთ, რომ პისტოლეტით უჭერ ყველა ბოლტს თავიდან ბოლომდე და არ ხმარობ საერთოდ არავითარ სხვა ინსტრუმენტს. არა, უბრალოდ პისტოლეტს ხმარობ მაქსიმალურად დაბალ სიმძლავრეზე, რომ არ მოწყვიტოს ბოლტები და დრო დავზოგო, რომ ხელით არ დაუჭირო ყველაფერი. შემდგომ, როდესაც პისტოლეტით მიმყავს ბოლტები, ვდგები და ხელით უჭერ სათითაოდ ყველა ბოლტს. აი შეხედეთ, აი ეს არის ძალიან კარგი მაგალითი იმისა, თუ როგორ გადის გერმეტიკი დეტალიდან გარეთ. ზუსტად იგივე ხდება ხოლმე, როდესაც ბევრს უსვავთ, ოღონდ საპირისპირო მიმართულებით, შიგნით. და ზუსტად აი ეს გამოდევნილი გერმეტიკი შემდეგ მიდის წყლის სისტემაში თუ ზეთის სისტემაში და იწყებს ცირკულირებას სადღაც და რომელიღაც ადგილას საბოლოო ჯამში გაეჭედება. ამიტომ თავიდან რო ავირიდოთ ასეთი პრობლემები, ზედმეტი გერმეტიკი არასდროს არ წაუსვათ. მე წაუსვი ისე, რომ ზედაპირზე გარეთ გამოვა და არა შიგნით. ზუსტად ასე ხდება ხელით გადაჭერა და არა პისტოლეტით. პისტოლეტით უბრალოდ მიმყავს ბოლტები. თორე პისტოლეტით შეიძლება მოწყვიტო რეზბა და ვერც გაიგებ ისე გაახუჭებ. ბევრს გინახავთ ალბათ ქვეშიდან მანქანა, რომელიც არის სულ სველი კარობკით. აი კარობკის ირგვლივ დაგროვილი ზეთი, რო გააჩერებ მანქანას ქვევით კუბე რო დგება, დასველებული მახავი კი დასველებული სცეპლენია. და ალბათ ბევრს გსმენიათ გამოთქმა სალნიკს გაზდის და იმიტოა სველი. სალნიკი მაქვს შესაცველი, იმიტომ გაზდის ზეთი. აი ეს არის ჯიგარი, სალნიკი, რომელიც დგას ღერძზე, კალენვალზე უკანა მხრიდან და იცავს ძრავს, რომ არ გამოუშვას ზეთი გარეთ და არ დასველდეს ტრანსმისია და ასე შემდეგ. როდესაც აი ეს ყავისფერი ტიპი რეზინის არის რა მოკლედ. როდესაც აი ეს ყავისფერი ტიპი ხმება, იწყებს შემდეგ ზეთის გაპარებას. აი აქ აქვს შიგნით პრუჟინა და მაგ პრუჟინის ხარჯზე აწვება ღერძს. და როდესაც ეს ხმება და უბედურდება, იწყებს ზეთის გაპარებას, შემდეგ აქედან წურწურის ზეთი ჩამოდის და იმიტომაც ხედავთ ხოლმე ძრავს და კარობკას შორის ჩამოსულ ზეთს, მაგალითად დასვლილ კარობკას და ასე შემდეგ. ახლა გაჩვენებთ თუ სად დგას ეს. აი ეს არის ძრავის უკანა ნაწილი, აქედან მხრიდან არის კარობკა, აქედან მხრიდან არის კარტერი, აქედან მხრიდან არის გალავკა, ახლა უღმა კიდია უბრალოდ ძრავი. ამ ადგილას დგება ეს სალნიკი და იცავს მახავიქს, სცეპლენიას და ტრანსმისიას ზეთისგან. რომ ძრავიდან ზეთი არ დაიღვაროს და არ დაისვაროს. ამასაც ზედაპირზე აუცილებლად უნდა წაუსვათ გერმეტიკი და ისე უნდა დავაყენოთ. ბევრი გერმეტიკი ნამდვილად არ ჭირდება აქ. თავარია ზედაპირი იყოს სუფთა და არ იყოს დაზიანებული. აქ თუ პატარა ცხიმი შეყვა, შემდგომ უეჭველი დაიწყებს ზეთის გაპარებას. უკვე სალნიკი კი არა, თვითონ სალნიკის ბუდე. აქაც ზუსტად იგივე პრინციპია. ზედმეტი გერმეტიკი არ უნდა მოგივიდეთ, იმიტომ რომ გამოდევნილი გერმეტიკი მოხვდება შიგნით ძრავში.
სიცხისგან. მოძრება ჩავარდება კარტერში, კარტერიდან ლაპაში და ასე შემდეგ. აი ეს რაოდენობა სავსებით საკმარისია იმისთვის, რომ არ გააპაროს ზეთი და შეასრულოს თავის საქმე ხუთიანზე. სალნიკი მე უკვე დავსმასქე, წავუსვით ცოტაოდენი ტაოტი. და всё, ჩაჯდა თავის ადგილას. ეხლა დავუჭერ ბოლტებს. უკანა სალნიკის დავაყენეთ. ეხლა შეგვიძლია ძრავი გადმოვატრიალოთ. დავაყენოთ წინა შკივები. და დავუჭიროთ ბოლტი. ეს არის კალენვალის წინა ბოლტი. ამაზე ახლა წავუსვათ ცოტა წებოს და ისე დავუჭერთ. წებო საჭირო არის იმისთვის, რომ მაღალ ბრუნზე მუშაობისას თავისით არ დაეშვას. ამ ბოლტის დასაჭერად საკმაოდ დიდი ძალა არის საჭირო, ამიტომ ნუ მოგერიდებათ პისტოლეტით მოჭერა. და შემდგომ უკვე ძალიან დიდი ტარით და ხელით. როგორ უნდა მოუჭიროთ ბოლტი ღერძზე, როდესაც ღერძი ტრიალებს ბლოკში და არ გვაქვს არავითარი ბერკეტი იმისი, რომ ღერძი დავიჭიროთ. ხელით დაჭერა გამორიცხულია. მე მაქვს შემდეგი მეთოდი. მე ძრავს ვაფიქსირებ კალენვალის აი ამ ადგილით და როგორ? აქ უნდა ჩავუდოთ რაღაცა ინსტრუმენტი, კლუჩი ან ბოლტი ან რაღაცა, რომ გაიჭედოს ღერძი და არ შეძლოს იქით გადატრიალება. აი მაგალითად. ღერძი არის დაფიქსირებული, ახლა კი ამ კონკრეტულ ძრავს უნდა გადავუჭირო მაქსიმალური წონით, იმიტომ რომ ძალიან დიდი ალბათობაა იმისი, რომ შეიძლება ბოლტმა დაიშვას მაღალ ბრუნზე. ეს რო ავირიდოთ თავიდან, ამ შემთხვევაში დინამომეტრი არ გაუმადგება, იმიტომ რომ დინამომეტრს არ აქვს იმხელა წონა, რამხელაც მე მჭირდება ამ ბოლტზე. ამიტომაც უბრალოდ გევარ და უჭერ როგორც შემიძლია. всё. ხო, თქვენ კი ჩემო მეგობრებო, შემიძლია გაჩვენოთ როგორ ტრიალებს პორშინები ბლოკში. ალბათ ბევრს გინახავთ ანიმაცია თუ როგორ მუშაობს შიდაწვის ძრავი და როგორ ტრიალებენ პორშინები. მაგრამ მე შევეცდები ახლა ცოცხლად გაჩვენოთ ამ კონკრეტულ ძრავზე, როგორ გამოიყურება პორშინები ტრიალის დროს. აი ესე წყვილ-წყვილად ადიჩადიან ზევით ქვევით. და წარმოიდგინეთ ახლა მე ამას ვატრიალებ ალბათ რა ვიცი 20 ბრუნი წუთში და ქარხნული ძრავები ტრიალებს დაახლოებით 8000 ბრუნამდე წუთში და მოდიფიცირებულს ატრიალებენ ხო 8-8.5-მდე. შესაბამისად წარმოგიდგენიათ ალბათ ხო რამდენად ჩქარა ივლიან ესენი ზევით ქვევით. თვალითაც კი აღქმა იქნება ძალიან რთული. ძრავი ტრიალებს ძალიან თავისუფლად. არსად არაფერი არ იჭედება და ძალიან კარგია. არ მჭირდება ზედმეტი ძალის დატანება იმისთვის, რომ ძრავი დავატრიალო. ვინაიდან რადგანაც საკმაოდ ბევრი მომხმარებელი ყავს დაინოზე, როგორც ტესტზე, ასევე ნასტროიკაზე თუ სხვა რაღაც მომსახურებებზე. ამის გამო ძრავის აწყობის პროცესი საკმაოდ ნელა მიდის. შემდეგი სერია შეიძლება იყოს ერთ კვირაში, შეიძლება იყოს ორ კვირაში, ამას წინასწარ ვერ გეტყვით. მაგრამ აუცილებლად იქნება და ყველა დეტალს გადავიღებ და გაჩვენებთ. უბრალოდ გაითვალისწინეთ და ჩვენიც გაიგეთ, რომ სამუშაო საკმაოდ ბევრი არის, საქმე საკმაოდ ბევრია და მაქსიმალურად ვცდილობთ რაციონალურად გავანაწილოთ თავისუფალი დრო, რომ
დაუთმოთ ზრავის აწყობასაც და თქვენც მოგემსახუროთ, როდესაც მოდიხართ დაინოსტენზე გასატესტად და თუ დასანასტროიკებლად, თუ მანქანის გასაძლიერებლად. ვიდეოს დასაწყისში თქვი, რომ ზრავის აწყობა იწყება სუფთა ხელებით. სუფთა ხელებითვე უნდა დამთავრდეს. როგორც ხედავთ, სალფეტკის მეტი არაფერი მიხმარია, ხელი დაბანით არ დამიბანია და მაქსიმალურად სუფთად შევინარჩუნე როგორც ნაწილები, ასევე ხელები. ეს აუცილებელი არის, იმიტომ რომ თქვენმა ძრავმა დიდხანს იმუშაოს, სწორად იმუშაოს და არ გამოიჩინოს ხარვეზები. დღეისათვის ჩვენი ვიდეო მივიდა თავის დასასრულამდე. შემდეგ სერიაში უკვე შემოგთავაზებთ გალოუკის და ასე შემდეგ დანარჩენი ნაწილების აწყობის პროცესს. დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ. დიდი მადლობა, რომ გამოწერილი გაქვთ ჩვენი არხი და თუ ჯერ კიდევ არ გაქვთ გამოწერილი, აუცილებლად დააჭირეთ subscribe და მიეწკაპუნეთ პატარა ზარს, რომ არ გამოგრჩეთ შემდეგი სერიები. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.